ქართული ოცნება არ არის საქართველო და როცა მას დასავლელი პარტნიორები თაღლიც უწოდებენ, მხოლოდ ივანიშვილის ხელისუფლება იგულისხმება და არა ქვეყანა. ასეთია ოპოზიციის შეფასება სენატის საგარეო საქმეთა კომიტეტში გამართული მოსმენისა და ხელისუფლების წარმომადგენლების რეაგირების შესახებ. ოპოზიციონერი დეპუტატები დარწმუნებული არიან, რომ პარტნიორებმა კარგად იციან განწყობები საქართველოში და კარგია, როცა ყველაფერს თავის სახელს არქმევენ. სიტყვა თაღლითები სენატორმა ჯიმ რიშმა გამოიყენა სენატში გამართულ დისკუსიაზე, სადაც არასამთავრობოების საწინააღმდეგო კანონებს განიხილავდნენ. მხოლოდ ქართული ოცნებისთვის განკუთვნილი ეს შეფასება მმართველი პარტიის ლიდერებმა მთელ ქვეყანაზე გაავრცელეს. ამის შემდეგ კახაკალაძემ პარტნიორებს მტრებიც კი უწოდა. ცოტა ხნის წინ გამოეხმაურა განხილვას პრემიერიც. ლუკა ხაჩიძე გაგვაცნობს ვრცლად პოლიტიკურ შეფასებებს. და საქართველოს სტრატეგიული პარტნიორის მიერ ქართული ოცნების ანტიდემოკრატიული ნაბიჯების კრიტიკას პრემიერი უწოდებს არჩევნებში ჩარევის მცდელობას, ამერიკელი კანონმდებლების რიტორიკას კი უკულტუროებას. მეტიც, ირაკლი ყობახიძე ამტკიცებს, რომ ოქტომბრის არჩევნებში ჩარევის რესურსი არ აქვს მტერს ოკუპანტ რუსეთს და ამას იმით ხსნის, რომ თითქოს კრემლს საქართველოში არ ყავს აგენტები. აქ ბუნებრივია უნდა გავიხსენოთ ამერიკის მიერ სწორედ რუსეთის აგენტობის გამო სანქცირებული ოთარ ფარცხალაძის საქმე. როგორ ჩანს, მართველი გუნდისათვის განსაკუთრებულად მტკივნეული აღმოჩნდა, რომ მათი პოლიტიკა, საქმიანობა თაღლითობად შეფასდა სენატში განხილვის დროს. თაღლითები ოლიგარქის პარტიის წევრებს უწოდა სენატორმა ჯიმ რიშმა, ამიტომ პრესკონფერენციის დროს, რომელიც ცოტა ხნის წინ დასრულდა, პრემიერის მიზანში სწორედ ეს ამერიკელი კანონმდებელი იყო. კობახიძე შეეცადა ისტორიის გადაწერას და სენატორი, რომელიც პირადად იმყოფებოდა 2012 წელს საქართველოში და გულშემატკივრობდა, ჩართული იყო ხელისუფლების მშვიდობიან გადაბარებაში, ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერად გამოაცხადა. ოცნებაში საკუთარი თავები გაუტოლეს ქვეყანას, საქართველოს და თქვეს, რომ ოლიგარქის პარტიის თაღლითებად მოხსენიება ქვეყნის შეფასებად უნდა აღვიქვათ ეს მაშინ, როდესაც სენატში ყველა კანონმდებელმა გამიჯნა პროდასავლელი ქართველი ხალხი და ანტიდასავლური მთავრობა ქართული ოცნების სახით. ეს ტერმინები არის უსიამოვნო თავად ამ ტერმინების ავტორებისთვის და ამ განცხადებების ავტორებისთვის. არ შეიძლება უკულტურობის ასეთი დონე და ხარისხი არჩევნონ ადამიანებმა ამერიკის კონგრესში. რაც შეეხება უშუალოდ სენატორ რის, ის იყო ჩამოსული 2012 წელს ნაცმოძრაობის მხარდასაჯერად, ის ყოველთვის იყო ნაცმოძრაობის გულმხურვალე მხარდაჯერი. უბრალოდ ბიზინავენიშვილმა მას და მის მეგობრებს შანსი არ დაუტოვა 2012 წელს და მათ, ისევე როგორც მათ მეგობარ სააკაშვილს, მოუწიათ არჩევნების შედეგების აღიარება. მიზანი არის ის, რომ ასეთმა აქტებმა რაღაც გავლენა იქონიოს არჩევნების შედეგებზე, თუმცა ქართული საზოგადოება არის საკმარისად გამოცდილი იმისათვის, რომ ასეთ აქტებზე არ ააგოს საკუთარი საარჩევნო გადაწყვეტილება. რუსეთს არ აქვს რესურსი, რომ რაიმე არსებითი გავლენა მოახდინოს საარჩევნო პროცესებზე საქართველოში. მე არაფერი არ მიკვის ამ ადამიანებისა, იმიტომ ესენი არიან მართლა თაღლითები, ვინც ამ სიტყვებით მოიხსენიებს საქართველოს. რა მნიშვნელობა, გინ სენატორი იყოს, ვინც არ უნდა იყოს, ვინც შეურაცხყოფას აყენებს ჩემს ქვეყანას, ვინც არ უნდა იყოს, ეს ამერიკელი იქნება, ევროპელი, რუსი, ჩინელი, ჩემთვის არის ყველა მტერი. ხალისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ განხილვა სენატში იყო კიდევ ერთი დადასტურება, რომ დასავლეთში ოცნების საქმიანობას, პოლიტიკას უკვე ყველამ დაარქვა სახელი. ოპოზიციონერთა თქმით, მთავარი გზავნილი ვაშინგტონიდან არის ის, რომ ქართულ ხალხს შეუძლია დაადასტუროს საკუთარი ევროატლანტიკური მისწრაფებები არჩევნებზე მისვლით და ხელისუფლების ცვლილებისათვის ხმის მიცემით. მე ვუწოდებ და საქართველოს მოქალაქეებს უმრავლესობა უწოდებს თაღლითებს, ის რომ ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ეროვნული ინტერესი სები გაცვალეს პირად ინტერესში, ამას არამზადობა ქვია, მე ვიმეორებ ამას რა პრობლემაა. ჩვენთვის მნიშვნელოვანი ყოველთვის იყო ის, რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება, რომელიც მიიღება ჩვენი პარტნიორების მხრიდან, იყოს პერსონალური, ინდივიდებს შეეხებოდეს და ჩვენ გჯერა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არ მიიღებს გადაწყვეტილებას, რომელიც დააზიანებს საქართველოს და ქართულ ხალხს. ოცნება ცდილობს ქვას, რომ სახელმწიფო ეს მე ვარ, არ არის ივანიშვილი, აი ეს ნიშნის ივანიშვილი იქნება, სააკაშვილი იქნება, თუ ეს დეპუტატები იქნებიან, ისინი არ არიან სახელმწიფო. მე არ ვიცნობ ხალხს და მოსახლეობას და ადამიანს, რომელსაც გულზე დარდი შემოკრება ეს რამ აკადრესა, როცა ქართველს თემაზე საუბრობე, როგორც გადამდებებზე და აფერისტებზე, ხო, ამას მათ შორის ჩვენ საუბრობ და მათ შორის ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები საუბრობთ. შესაბამისად უბრალოდ ის, რომ პირიქით არ გინდა, რომ სხვა მიფიქროს, რომ ჩვენ და ქართველს თემა ერთი ნამუსი, ერთი ყაიდის ხალხი ვართ, იმიტომ ვართ იმ განწყობაზე ხელისუფლება შევცვალოთ. შესაბამისად კარგად თვითონ იდარდეს ხალხზე, ამოდი ამ ნაწელს ნუ გადმოიტანს, ამ უშეგრძნო შედეგად ქვეყანა, რომელიც ეხლა მეგობრებო ჩვენ
ჩვენს მეგობრობის გამკიცებას ცდილობს, აქტი, რომელსაც ის ცდილობს, რომ მიიღოს ზუსტად იმას ამბობს, რომ თუ ამარ ჩემს ქართულ ხალხს მიიღებს გადაწყვეტილებას, ეს ქართულ ხალხს ბოლომდე შემოუდგება და დასავლურ კურს დაიცავს და რაღაცა ვიზებთან მიმართებაში იქნება შეერბილება და ლიბერალიზაცია, ანუ ნიშნავს იმას, რომ ქართულ ხალხს კი არ გვაყენებენ შარუცხოს, არამედ პირიქით ქართულ ხალხს ცდილობენ, რომ დაუმეგობრდნენ. შეერთებული შტატები დგას ქართველი ხალხის გვერდით. ქართული ოცნება იქცა წინაღობად, რომ ქართველმა ხალხმა მიიღოს უზარმაზარი სარგებელი დასავლეთიდან, შეერთებული შტატებიდანაც და ევროპიდანაც, მათ შორის ამ 14 მილიარდის ჩათვლით. აქედან გამომდინარე, სწორედ ამერიკიდან ასეთი გზავნილი დიდ იმედს ახლავს ქართულ ხალხში, რომ არჩევნებში გამარჯვების შემდგომ ქართველი ხალხი მიიღებს უზარმაზარ პოლიტიკურ, ფინანსურ, ეკონომიკურ დახმარებას დასავლეთიდან. ხელისუფლებაში სწორედ კალაძისნაირი ადამიანების ყოფნა არის თბილისელების და საქართველოს მოქალაქეების უდიდესი შეურაცხყოფა, იმ ხალხის ხელისუფლებაში ყოფნა, რომელიც ყოველდღიურად სიტყვით და საქმით ემსახურება ამ ქვეყანაში პუტინის რუსეთის ინტერესებს. და რა საკვირველია, რომ აი ამ სამარცხვინო ხალხში ძალიან დიდ გაღიზიანებას იწვევს ის შეფასებები, რომელიც მათ მიმართ კეთდება. ეს შეფასებები არის ძალიან ერთმნიშვნელოვანი და ასევე ერთმნიშვნელოვანი არის ის მხარდაჭერა, რომელიც ჩვენი პარტნიორებისგან საქართველოს და საქართველოს დასავლეთისკენ სწრაფვას აქვს. სენატში დისკუსიის დროს კანონმდებლებმა აქცენტი გააკეთეს ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე, თუმცა კითხვა დაისვა სანქციებზეც, კრის კუნსი დაინტერესდა, როგორ შეუძლია ამერიკას საქართველოს დახმარება. საერთაშორისო გამჭვირვალობის ხელმძღვანელმა სენატორს უთხრა, რომ ასეთი ერთ-ერთი მექანიზმი არის ოცნების წევრების სანქცირება და არა ქართველი ხალხის.